საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი ძალაუფლების ბოროტად გამოყენების საქმეზე ჩვენების მისაცემად ქალაქ ნანტერის პოლიციის განყოფილებაში დაიბარეს. გამომძიებლებს მისი შეყოვნება 24 საათით შეუძლიათ, საჭიროების შემთხვევაში ამ ვადის კიდევ ერთი დღით გაგრძელების უფლებით. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ყოფილი პრეზიდენტი პოლიციაში დაგეთვის მიზნით დააკავეს. თუმცა სარკოზის წინამორბედს ჟაკ შირაკს 2011 წელს გაფლანგვისთვის შინა პატიმრობა მიუსაჯეს, როდესაც ის პარიზის მერი იყო. Sarkozy's ჩვენებაზე დაბარებას წინ უძღოდა მისი ადვოკატების და ორი მოსამართლის დაკითხვა. გამოძიება ცდილობს დაადგინოს, ჰქონდათ თუ არა ყოფილ პრეზიდენტსა და მის ადვოკატს მართმსაჯულებაზე გავლენის მოხდენის მცდელობა. გამოძიება ცდილობს დაადგინოს, შეპირდა თუ არა Sarkozy პრესტიჟულ პოსტს ერთ-ერთ მოსამართლეს ინფორმაციის სანაცვლოდ. მსგავსი გავლენის მცდელობა ძალაუფლების ბოროტად გამოყენებად კვალიფიცირდება და მაქსიმალური სასჯელის სახით 10 წლით პატიმრობას ითვალისწინებს. ყოფილი პრეზიდენტი საგამოძიებო სამსახურები მას შემდეგ დაინტერესდნენ, რაც მისი წინასაარჩევნო კამპანიის ლიბიის დიქტატორის მუამარ კადაფის მიერ შესაძლო დაფინანსების გამოძიება დაიწყეს. მანამდე გამოძიება სარკოზის მიერ წინასაარჩევნო კამპანიისთვის მილიარდერ ლილიან ბეტანკურისგან თანხების მიღებაზეც მიმდინარეობდა. გამოძიებამ სარკოზის სატელეფონო საუბრების მოსმენის ნებართვაც მოიპოვა.